Lapankurshi rcheba chveni korrespondenti Imeda Darsalia ram dgomareoba am droisvis Lopotis kheobashi bolotsnoebs is pirdapir etershi mogvatsdes Imeda khelisuflebam operatsiis ziritadi fasa dasrulevlad gamoatskhada rchebian tu ara spetsrazmelvi kheobashi da ra mokmedeebi mimdinareobs am tsotebshi. Я официальную информацию Лопотис хеобаши спецоперации ძირითადი ნაწილი დასრულებულია ნაპოვნია დივერსანტთა ჯგუფის 11 წევრის გვამი შინაგანი საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მათი ნაწილი რუსეთის მოქალაქეები არიან ჩრდილოეთ კავკასიიდან ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება და სამართალდამცველები შეერაღებული დაჯგუფების რამდენიმე წევრს კვლავ ეძებენ თუმცა ლოპოტის ხეობის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით კვლავ პასუხგაუცემელია უამრავი შეკითხვა მაგალითად როდის და როგორ გადმოვიდნენ საზღვარზე დივერსანტები ასევე როგორ გადალახეს რუსეთისა და საქართველოს საზღვრები რა მოთხოვნები ჰქონდა დივერსანტებს როცა მათ ხუთი ახალგაზრდა მძევლა დაიყვანეს ისეთ რომ დღეს პრეზიდენტი სააკაშვილი ლოპოტის ხეობაში იმყოფებოდა შემდეგ კი ლაფანყურის მოსახლეობა შეხვდა, თუმცა მისმა ესკორტმა ისე აუარა გვერდი ჟურნალისტთა მთელ კორპუს რომ სურვილი არ გაშენია ჟურნალისტებთან მისულიყო და საზოგადოებისთვის საინტერესო შეკითხვებზე პასუხი გაეცა. ვიტყვი რომ ჩვენ დაახლოებით 150 მეტრის მოშორებით ვიდექით იმ შეხვედრიდან რომელსაც მიხეილ სააკაშვილი მოსახლეობასთან მართავდა და უფრო ახლოს მისვლის საშუალება ჩვენ ნამდვილად არ მოგვეცა. იმედა ამ წუთებში დატოვეს თუ არა სოფელი შენაერთებმა. ჩებიან ისინი ამ წუთებში სოფელში თუ არა? არა, სოფელი არ დაუტოვებია შენაერთებს თელი დღის განმავლობაში შედის და გადის კოლონა და ასე რომ ვთქვათ რომ სოფელი დატოვეს ეს არ იქნება სწორი. მადლობა, ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირ ჩართვა ლოპოტის ხეობაში.